1513 წელი იდგა. ოსმალეთის იმპერიის აღმოსავლეთ ნაწილში ირანის საზღვრებთან ახლოს თავი მოეყარათ იმპერიის საუკეთესო ჯალათებს და სადამსჯელო რაზმებს. ვაჭრებს იქიდან საზარელი ამბები მოჰქონდათ. დიდვაჭრები მაშინ სოფლიო ეკონომიკას განაგებდნენ. შესაბამისად, ამ ფინანსურ სისტემაში ჩართული მეფეების, სულთნებისა და შაჰების წარმომადგენლებიც ისინი იყვნენ. ფლობდნენ უამრავ საიდუმლო ინფორმაციას და ამ ინფორმაციის გაყიდვაში ხშირად უფრო მეტ შემოსავალს ნახულობდნენ ვიდრე ვაჭრობაში. დღევანდელი ენით თუ ვიტყვით, ისინი საიდუმლო აგენტები იყვნენ. ქალაქი ახალციხე, 1513 წელი. Мэг, Эргус, Ирек, Чорс, Айстех. Караване гав, хожа джан. Караване гав? Кина? Кина! Кина! Мисумемтено, бубапа, соцхали, რაცოცხალი დაგენასვლა გუბაფას ნაწამები თავი. როგორ? Яваш. გაწამეს? მაწამეს კი არა. ორი შაბათი როგორც სვადი შამფურზე ისე მატერიალს. კიდე გამიარა თუ არა? ვერ ვინდრეოდი. დასაცმას ახლას აღარ ვიცვალ. რა უნდათ მაგუჟულებს? ეს რა უქნიათ, კაცო? სერო, კნაშუტავ ტექსტზე. ინჩეს კახნა წოჩხარფეს, ჟაშუ მაჟარი. ადმე ვეთრეოდი. მარა რა ვიცოდი ჩემი ყოფნისას თუ ატყდებოდა ხოცვაშლეტა. მოგიკვდეს ბუღბაფა რა ნახეს ჩემმა თვალებმა და ტყავმა. Яваш, ბოღოს. ამასიას რომ გამოვცდით, მთელი караვანი შეგვაჩერეს. აკლემები და თუ რამე გובה და ყველაფერმა მოგჭამაჯერე. ვაჭრები ამოგვარჩიეს და დილეგებში ჩაყვარეს. სამი ბეგი ერთდროულად მისვამდა კითხვებს. თავრიშირო დადიხარ? ყიზილბაშების ჯაშუში ხარო? თუ არა ხარ, იქაურ ამბებს რატომ არ გვატყობინებო? კულას პასუხობდი და განაცვლად ბუბაფა გეკითხათ და გეტყოდი თქვა. ამაზე უარესად მცემდნენ. რა კითხვა უნდადაო? ოსმალეთის ქალაქებში რომ ვაჭრობ სულთნის სამსახური არ უნდა დაივიწყო. ხანახეთ მატერიალეს ხანიქეთ. ბოლოს გალოკილი თითივით გამომიშვეს. ულუკმა პუროთ ვიყავით არჩენილი. ნაცემი და სიცხიანი. ისევ თქვენმა სომხებმა შემიკედლეს და მომიარეს. რომ გაიგეს ვინც ვიყავი, ახალციხის караვანს გამომაყოლეს. მაშ როგორ ფუხბაჭან, ვაჭარმა ვაჭარს არ უნდა დაუკავოს ლუკმა გაჭირვებაში. შენ ეს მითხარი, ესე უბრალო კაც მოკიდეს ხელი
დილექსი შეგაგდეს და თან გცემეს. ჩემ ამზემ ეგრე ყველა ქალაქში რო გვირთყან ვაჭრებს. ჩვენ რომ იყავი, გვითხარი იმ ქალაქში განახეო. აღარ ვირცავაჭროთ ფეხის გადგმა. თანაც ახლა ყველგან ოსმალეთია და სადღავი ვაჭროთ. დილეგი და რო გამომიშვეს, მერე გავიგე თუ მე რა დედამბებში მოყოლი ვარ. ეგეთი რა მოხდა? ბოგოსას დაენაცვლა ჩემი თავი, მე შენ არაფერი დაგიმალო. მარა ახლა ზარალ გამორილ კაცეს ერთი ამბავი გადამჩა გასაყიდად. არა და ძალიან ამბავია. სერო, ჩაი. შენ ახლა მაგ ამბით ზარალსაც ამაიღებ, მოგებასაც ნახავ. კი, ბოლოს. კი. შეხედე, რას გავარ. ქისად უკატე მასეს ხეტანის ამოსე ვიყიდო. ჯერ ათაბაგს წარუდგები და იმას მოუყვები, რაც მოხდა ოსმალეთში. ეგ შენი ამბავი თუ ესეთი ძირფასია, ზეჭაბუკი გარფულს გადაგიხდის. მაგრამ აჯობებს ყვარყვარე ათაბეგს შეგახვედრო. რატო? ზეჭაბუკს რაღაცა უგურნებელი სენი შეყრია, ცოცხალ პება. საძინებლიდან აღარ გამოდისო. რას ამბობ, კაცო? ამბავი კი ისეთია, ჩემი გაჩერება არ იქნება. სანამ ვინმესგან შეუტყვია იმერეთის მეფეს, ოსმალეთის ამბები მე მივყიდი. ქართლის მეფესაც და კახეთშიც უნდა ჩავასრო. შაქი და შირვანი შენთვის დამეთმია. მიხეირებ. მაგრამ ცოტა მაინც მითხარი რა მოხდა ოსმალეთში. გონი დიდი ომი იწყება. ლავა კანჯარა, მაინც მე უნდა შეგახვედრო ათაბეგს, თუნდაც მომისმენია თუნიქ. მე რა საადგინახავს პოღოსა სიტყვა წინ დაგხვედროდეს. ერთი სიტყვით, თქვენმა სომხებმა ერთი ალიზის ნანგრევებში მომათავსეს. დასტახარი მომიჩინეს სამკურნალოდ. მარა, რა მომარჩენდა? ყოველდღე ხედავდი იმ ნანგრევებიდან, როგორ მოყავდათ ხალხი იქვე მოედანზე და საქონელი ვიჭრიდნენ ყელებს. მე რა იქვე დავმარხავად ტოვებდნენ. მაგათი ხროტინი ახლაც ჭამს. რათა ხოცავდნენ იმ ხალსაკაც? როგორც იქნა, ვაჭრებმა მომაკითხეს და წამიყვანეს. მაგადგან შევიტყვე, რომ სულთან სელიმის ბრძანებით აღმოსავლეთ ოსმალეთში სიკვდილის განაჩენი გამოუტანეს ყველა შიიტმა მაგაც 7-დან 70 წლამდე. განუჩვლათ იმისა, გლეხი იყო მწყემსი თუ მხედარი. მე ერთიანა დამოჯლიტეს. მაგათი ცოლშვილი კი წინ გაირეკეს ცხვარივით და ირანის საზღვრიდან შორს დასავლეთ ოსმალეთში გადაასახლეს. რას ამბობ, კაცო? ასე ალალ მართალი ხალხის დახოცვა ტყუილად ხომ არ იქნება? Yavaş.
ოსმალო სულთანი ომს იწყებს ირანთან. ხოდა ომის დაწყებამდე ყიზილბაშების ერთ მორწმუნე შიიტებისგან გაწმინდა ირანის მოსაზურე ოსმალეთის მიწები. მასე რომ არ ეკლა ომის დაწყებისთანავე შიიტები ირანს დაუჭერდნენ მხარს. მაშამ ხელა ომი იწყება. ფინთად ყოფილა საქმე. ფინთად. ახალი ამბების გამავრცელებელმა ვაჭრებმა უფრო საშიში ამბები მოსდეს მაშინდელ მსოფლიოს. საფრთხე იმაში იყო, რომ 1514 წლის გაზაფხულზე ქალაქ ედირნეში სულთანმა სელიმმა საგანგებო დივანი შეკრიბა. სახელმწიფო დივანზე ოსმალეთის იმპერიის სამხედრო, პოლიტიკური და სასულიერო ელიტა იყო წარმოდგენილი. აი ასეთი საზოგადოების წინაშე წარსდგა მაშინ სელიმ სულთანი და ყველა სუნიტი მუსულმანის საღმრთო მოვალეობად გამოაცხადა დაუნდობელი ბრძოლა ურწმუნო შიიტი ყიზილბაში ირანელების წინააღმდეგ. დივანზე აზრი ორად გაიყო. სულთანს ვეზირები არ ურჩევდნენ ირანთან ომს. მათი აზრით ეს ომი მხოლოდ სხვერფსა და ზარალს მოიტანდა შედეგად. მაგრამ სულთანმა თავისი უფლებით ისარგებლა და დივანმა საბოლოოდ ერთხმად მიიღო გადაწყვეტილება დაეწყო ომი ირანის წინააღმდეგ. ათას 514 წლის 20 აპრილს სელიმ სულთანმა 150,000-იანი არმიით სტამბოლი დატოვა და ირანისაკენ დაიძრა. აი ამ დღეს დაიწყო ორ იმპერიას შორის ომი საქართველოს სამხრეთ საზღვართან, რომელიც მთელი მე-16 საუკუნის მანძილზე გაგრძელდა მონაცვლეობით და მე-17-შიც გადავიდა. სულთანმა წინა აზიაში 50,000 მეომარი დატოვა. ზურგი გაიმაგრა იმ შემთხვევისთვის, თუ ირანთან ომისას ეგვიპტე დაესხმებოდა თავს. დანარჩენი 100,000 საუკეთესოდ აღჭურვილი მეომარი კი ირანისკენ დაძრა. მაშინ მსოფლიოში ცოტა იყო ისეთი მეფე სარდალი, ვინც ოსმალეთის ასეთ ძლიერ არმიასთან გენერალურ ბრძოლაში შევიდოდა. ამიტომ ირანი შაჰი ისმაილი უკან იხევდა და იმ ტერიტორიებზე, სადაც ოსმალებს უნდა გაევლოთ, ყველაფერს წვავდა და ანადგურებდა. ირანს თავისი უსასრულო ტერიტორიების გამო შეეძლო გამოეყენებინა ქვეყნის გაუდაბურების ტაქტიკა. დაეწვა ყველაფერი, რათა მტრისთვის დაპყრობილ მიწაზე მტვერი და ნაცარი დაეხვედრებინა. მართალია, სტამბოლიდან გამოგზავნილი იარაღი და სურსათი ტრაპიზონის გავლით ოსმალებს წამოეწია, მაგრამ უდაბნოდ ქცეულ ირანში ეს საკვები გამარჯვებულ არმიას დიდხანს არ ეღო და შიმშილი დაიწყო. 100,000 კაცს მოშიბდა. სულთანი საგონებელში ჩავარდა. რამე უნდა მოეხერხებინა, თორემ სანამ სტამბოლიდან საკვები მოახსევდა, არმიაში არეულობა დაიწყებოდა და ამით ყიზილბაშები ისარგებლებდნენ. ასეთი გაწელილი ომით უკმაყოფილო დიდმა ვეზირმა სულთანს ბავშვობის მეგობარი მიუგზავნა თხოვნით: ომი შევწყვიტოთ და სტამბოლში დავბრუნდეთ. სულთანმა ბავშვობის მეგობარი ჯარის დასაწყმარებლად გამოიყენა. საქვეყნოდ თავი წააცალა, რაც იმის ნიშანი იყო, რომ ასე დაემართებოდა ყველას, ვინც სულთნის ნებას აღუდგებოდა წინ. მაგრამ ჯარის კაცების მშიერ კუჩს ასეთ სანახაობები ვერაფერს უშველიდა. არმიაში დეზერტირობის და არეულობის საფრთხე გაჩნდა. 1514 წლის 10 აპრილს ქალაქ სოგმეში დაბანაკებულ სულთანთან მოულოდნელად გამოცხადა სამცხის მთავრის მზეჭაბუკ ჯაყელის ელჩი, რომელმაც ოსმალებს მზეჭაბუკის გაგზავნილი სურსათი, ხორაგი და საკლავი ჩაუყვანა. 1514 წელი, ქალაქი ახალციხე. უკვე მძიმე ავადმყოფ მზეჭაბუკ ჯაყელს, როგორც ჩანს, კარგი მოენეები ყავდა და ოსმალების მოძრაობას თვალყურს ადევნებდა. სამცხეში მოსახლეობა დახიზნული იყო, აზნაურობა საომრად გამზადებული და ციხესიმაგრეები სურსათით სავსე. აი აქეთ განან ოსმალები.
უჭირ სულთანს. მეომრები ისეთი დამშეულები არიან, შეიძლება აუჯანყდნენ კიდევაც სელიმს. საქმე იქამდე მისულა თურმე, რომ პირველმა ვეზირმა სულთანს მისი ბავშვობის მეგობარი მიუგზავნა, ჰამად ფაშა. ბრძოლა შევწყვიტოთ და უკან დაუბრუნდეთო. საწყალი ჰამად ფაშა. ალბათ ცხენის კუძზე გამოაბრუნებინ, არა? სამაგალითოდ მოჭრა თავი. დამშეული ჯარი რომ გამოყვებოს სულთანს გასაძარცვათ, ერთადერთი ისევ სამცხე თუ ეგულება. კენ თუ წამოვიდა, ძალიან გაგიჭირდება ხოლმე. რავქნათ, გაგვიოხრდება ქვეყანა. სასრამოდ მისწერე სულთანს ერელი ჩემი სახელით, ისე რომ აქეთ მობრუნების ხალისი დაეკარგოს. კი, მაგრამ ასეთი რა უნდა მივწერო? ბიძო ბატონო, ბიძო ბატონო, ექთიმე, ექთიმე, ექთიმე! მისწერე სულთანს, შვიდად იყოს, მივართმევ საკვებს. ახლავე განათი ბრძანება, მოამზადო 100 ურემი თაფლი, 100 ურემი ერბო, 100 ურემი ყველი. 3000 ცხვარი. ბევრი ხო არ იქნება? 4000 ცხვარი და 800 ხარი. იცოდე, ყველაფერი ნარჩევი უნდა იყოს. ეცი რას გეტყვი? სანამ შინშე მოგვიმარდება შიერი ურჩხული, ჯობია იქით მიუგდოთ ხორცი. მოიცა. კიდევ რა არის? შარშა, ირანის შახის ძმის სულები რო შემოგვეკედლენ, ეხლა სად არიან? ახალციხეში? და კტო ვე? ტაჯიკი. დასაპირებ, ბიძო ბატონო. ახლა ყველაზე მეტად მათი ხელში ჩაგდება ეამება სულთანს. კარგად დაფიქრდი, მზე ჭაბუკო. შაჰი კი გამწყრალია თავის ძმისშვილებზე, მაგრამ სულთანისთვის მათ გადაცემას არასოდეს გაპატიებს. ეგეც რომ არ იყოს,
შემოკედლებული ადამიანი. შემოკედლებული ადამიანი კი არა. შეიძლება საკუთარი შვილები გამიხდეს გასაწირი. ადეგი ორივე უფლისწულს დაადებორკილები და მიართვის სულთანს ჩემი სახელით. შახის დღეები მეგული დათვლილია. სულთანი კი აი კარზეა. სულთანს სურსათზე არანაკლებად გაეხარდა ბორკილ დადებული შაჰ ისმაილის ძმისშვილების დანახვა. ზეჭაბუ გჯაღელს სამსახური დაუფასა, ელჩის ხელით სამადლობელი წერილი ახლა და თან ძვირფასი ხალათიც უბოცა. Thank you.